ჯერ პაკეტები არ მაქვს. ლარში რო ვყიდით, ახლა 2 ლარი არის. შემცირებას არ ამბობენ. ვინ შემცირება? ყველა დიდები აქვს, ბებია თარიელი და გამცება უნდა. ეს სანიკიძე რო დავიდა, იქინე მილიარდერი უნდა გაქვდე. ხალხი დედავატირი მეო. რა გააკეთა ქუთაისიდან, რა გააკეთა ხალხიდან? მოიმძაღლებით აქ თავდა. მე არ მომისწუნა, აგერ იმას პატიცული. რა მინდა მე ბაზარში 72 წლის ვარ. ვაუმუშევარი სახშიზია, ჩემთან ორ ოჯახში. და მე მაქვს ყურები ასე ხელდაკიდებული. 6 ლარი კილო ქინძი. საიდან ეგი მაინც არა, ხო რა გაბაჟება, უჭირს და მოაგდა ყიდი. 6 და 7 ლარს ვიხდი კილოში, რაფერ მიცევ, აიღებენ იკონას და მაფეთქებენ თვალებს. რატო ღირს ასე ძვირი? ამბობენ კიდევ უფრო გასწრება. აი მე მე მგონია უნდა გაითვალისწინო მთავრობამაც, მაგრამ ჩვენ რო უსმენთ ახლა მთავრობის წარმომადგენლებიდან საუბარს, იმედს არაფერს არ ამბობენ. პირიქით 2 ლარზე ავანსებით ფასებიოდა. არავინ არ გვეუბნება არაფერს და ჩვენ ვიცით ასე, რომ თითქოს ბაქოში გადის. აზერბაიჯანელებს გააქვთ ახალქალაქიდან და იმან გამოიწვია სიძვირე. ქეთიდან არ შემოდის კარტოფილი. ხო და ეს ჩვენი სვანური გაძვირდა იმიტომ. ფასი იმიტომ მოიმატა. რო შემოვა თურქული, თავისთავად დადგება ფასი მე. 70-80. ახლა ლარნახევარია. შედარებით მომატებულია ფასები ყველაფერს. შემცირებას არ ამბობენ და ამბობენ უფრო მეტს, რომ კიდევ გაიზრდება.